წაღვარის ტყის მასივში ვითარება უცვლელია. ცეცხლი დაახლოებით 1 ჰექტარზეა მოდებული. უკვე რამდენიმე საათი ადგილზე სამაშველო ჯგუფებია მობილიზებული. სამუშაოებში ჩართული იყო ვერტმფრენიც, თუმცა საჰაერო დახმარება ახლა შეჩერებულია. თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალყურს, თუ რა ხდება ამ წუთებში ბორჯომის ხეობაში. ეს არის დრონით გადაღებული კადრები. დავით საგარელი მოგუყვება ბორჯომის ხეობიდან უახლეს ინფორმაციას. დავით, პირველ რიგში, თუ არ შეცვლილა მდგომარეობა და ხანძარი არ არის ლოკალიზებული, რატომ შეაჩერა მუშაობა ვერტმფრენმა? თამთა გეტყვი, რომ ვერტმფრენმა მუშაობა მხოლოდ დილის 6 საათამდე შეაჩერა, ვინაიდან საღამოს საათებში ეს დაუშვებელი არის უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე და ვერტმფრენი მხოლოდ დილის 6 საათზე კვლავ განაახლებს მუშაობას. მანამდე კი ამ მთის ფერდობზე კვლავ რჩება 100-მდე მეხანძრე მაშველი, რომელიც ცდილობს ხანძრის ლოკალიზებას და ჩართულია სამაშველო ოპერაციაში. გეტყვით ასევე, რომ რამდენიმე წუთის წინ ადგილზე იმყოფებოდნენ ასევე ბორჯომის გამგებელი და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი, რომლებიც შექმნილ სიტუაციას ადგილზე გაეცნენ. დაახლოებით 1 ჰექტარამდე ტყე იწვის. მობილიზებულია სატყეო სამსახურის თანამშრომლები. ერთადერთი რაც ართულებს სიტუაციას, ის არის, რომ მიუვალია ძალიან ადგილი და ტექნიკა ვერ ახერხებს ადგილზე მისვლას და ხედავთ, რომ ასევე ძლიერი ქარია, რომელიც ხელს უწყობს ხანძრის გავრცელებას. ადგილზე მობილიზებული არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერტმფრენი, რომელიც ახორციელებს წყლის დასხმას 112-ის მთლიანი შემადგენლობა რეგიონის და სატყეო სამსახურის მთლიანი შემადგენლობა რეგიონის. მთავარი მიზანია, რომ ცეცხლი ქარიდან გამომდინარე არ გავითარდეს, არ გააძლიერდეს. გეტყვით, რომ თითქმის საათნახევრის წინ მიიღებულ იქნა გადაწყვეტილება დამატებითი ბრიგადების გამოძახების შესახებ. ისინი თბილისიდან გამოიძახეს და ისინი ეხმარებიან ადგილობრივ მაშველებს. ასევე ხანძრის ლოკალიზების და სალიკვიდაციო სამუშაოებში არიან ჩართულები ადგილობრივებიც. მათი ერთი ნაწილი მთის ფერდობიდან რამდენიმე წუთის წინ დაბრუნდა და ჩვენ ქონდა საშუალება გავსაუბრებოდით მათ. როგორც ისინი აფასებენ, საკმაოდ რთული ვითარება არის შექმნილი ამ დროისთვის. ხანძარს ახლა ქოვიდან ვერ უახლოვდებით, იმიტომ რომ ძალიან დაღმართია რა და ეს ძველი დამწვარი 2008-ში რაც დაიწვა, ის ხეები განხმარი ტყდება, ეს ცეცხლი რო ეკიდება, ვარდება და სადაც ვარდება იქ აჩეს ხანძარს რა. აქ ქვედან გამორიცხულია, რომ მიუდგეს ადამიანი, ვერც ფიზიკურად, ვერც ისრომეთ, ვერც ბარით, ვერც ლაპარაკით, რომ რაღაც საშუალებები შეაჩერო რა. სახლეობამდე არ ჩამოაგცეს, ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ იქ ღელეც გამოდის და ღელეზე არ გადმოვა რა იქ. თან ახლა იქ სახანძროებიც არიან და ბლამხარეს. როგორც თქვენ მოისმინეთ, სოფლები დაბა და ყვიბისი, რომლებიც ხანძრის უშუალო სიახლოვეს არიან ამ დროისთვის, შეიძლება ითქვას, რომ მათ არანაირი საფრთხე არ ემუქრებათ. მეხანძრე მაშველები აგრძელებენ მუშაობას. ასევე გეტყვით, რომ ბოლო 1 თვის განმავლობაში ეს ამ ტერიტორიაზე უკვე მეორე ხანძარი 27 ივლისს წაღვერის ტყეში და გაჩნდა ხანძარი ჯერჯერობით დაუდგენელი მიზეზით და შედეგად დაიწვა 6000 კვადრატული მეტრი ფართობი. მადლობა, დავით საგარელი საუბრობდა ბორჯომის ხეობიდან. ახლა ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი თორნიკე გვაზავა გვერდება ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით, ბატონო თორნიკე, მადლობა, რომ გვერდებით. პირველ რიგში, ვითარება არ შეცვლილა, თუმცა უკვე შეუძლებელია ვერტმფრენით მუშაობა. რა არის გეგმა? არსებობს რაიმე საშუალება იმის, რომ კიდევ უფრო მასშტაბური სახე არ მიიღოს ხანძარმა? საღამო მშვიდობისა. ნუ მასშტაბური გეგმა არის ის, რომ ადგილზე რჩებიან როგორც მაშველები, ისე სატყეო სამსახური მთელი რეგიონი, ასევე გამოძახებული მყავს მეზობელი რეგიონი შიდა ქართლიდან დაახლოებით 120 კაცამდე სატყეო სამსახურის თანამშრომლები რჩებიან, 150 კაცამდე უკვე სამაშველო სამსახური არის ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში, იმორიგებებენ და ასე ვთქვათ თხრილებს აკეთებენ. ვერტმფრენმა კი შეწყვიტა, მაგრამ დილის 6 საათზე ჩვეულებრივად განაახლებს სამაშველო სამუშაოებს. იქ რაღაცა ბილიკების გაწმენდა მიმდინარეობს, რომ მოახერხოს ტექნიკის და შეხედულების გასაცვლად აკანა. ბატონო თორნიკე, ჩვენ ადგილობრივი მცხოვრებლის
კომენტარიც მოვისმინეთ. ასევე თქვენ წინა ჩართვაში განაცხადეთ, რომ ადგილი და ტერიტორია, სადაც ცეცხლი არის გაჩენილი, ფაქტობრივად არის მიუვალი. ამ შემთხვევაში, მაშინ როდესაც საჰაერო დახმარების გარეშე მოგიწევთ ხანძართან ბრძოლა, რა არის გეგმა, როგორ უნდა იმუშაონ მაშველებმა? მიუვალი არის უშუალოდ ცეცხლის კერა, მაგრამ გარშემო მუშაობენ მაშველებიც და ჩვენი სამსახურის წარმომადგენლებიც, რომ თხრილებს აკეთებენ, რომ არ გამოხდეს გავრცელება, კიდე უფრო შემდგომი გავრცელება ცეცხლის. მოგეხსენებათ, რომ უკვე სადღაც გექტარს აცთა ფართობი და ზუსტად ეს გვინდა, რომ თხრილები იყოს გაკეთებული, სანამ მიუახლოვდება ტექნიკა, ანუ მიმდინარეობს ბილიკებით გზების გაწმენდა და ჩვენ ვცდილობთ, რომ ვერტფრენს მივაშველოთ, აი ეს სამაშველო სამსახური ვცდილობს, რომ ვერტფრენს მიაშველოს ძალა, რომელიც შლანგებს აიტანს და წყალს მიესხავს აი ამ ხანძარს. ამის სამუშაოებს ვატარებთ ახლა. ბატონო თორინკე, რომ დავაზუსტოთ, 17 საათისთვის, როდესაც თქვენ პირდაპირ ეთერში გვერთვებოდით, დაახლოებით ჰექტარ ტერიტორიაზე იყო მოდებული ცეცხლი, გაიზარდა როგორც ჩანს ეს ტერიტორია? დიახ, გაიზარდა ცეცხლი. მე მოგახსენეთ, რომ ძლიერი ქარია და ამ ქარის შედეგად ტერიტორია გაიზარდა. უბრალოდ უნდა აღინიშნოს, რომ ხეები, ასე ვთქვათ, ეს ტერიტორია წყეში არ არის ჯერ გადასული და არის აი როგორც წინა ჩართვაში მოგახსენეთ და ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა მოგახსენეთ, არის ძველი ხეები გამხმარი, რომელიც იწვის და შემდეგ ბალახზე გადადის და ეს ტერიტორია ძირითადად ბალახი არის და ბუჩქნარი, სადაც გაიზარდა. ანუ არაერთხელ გაისმა ეს მოსაზრება და მეც კითხეთ ამის თაობაზე 17 საათისთვის, ახლაც უნდა კითხოთ აუცილებლად, ანუ კვარის შემცველობასთან დაკავშირებით ისაფრთხე, რომ ეს უფრო აალებადი ნივთიერებაა, რაც ბორჯომის ხეობას თავისთავად ახასიათებს, იმ ხეებამდე ჯერ მისული ცეცხლი არ არის, შესაბამისად ამ აალების საფრთხე უფრო ნაკლებია, რომ დავაზუსტოთ თუ შეიძლება. Ну ალების საფრთხე ხა ამწუთას რო გითხრათ, დამოკიდებული არის ქარზე. თუ ქარი ჩაწყნარდა, მოგეხსენებათ, ხანძარი ღამის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ბჭყალებში იძინებს და ამის გარანტიას ახლა ვერავინ ვერ მოგცემთ, რომ გაალდება თუ არ აალდება. ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ, რომ ხანძარი იქნეს ლოკალიზებული და არ განვითარდეს და უფრო მეტი არეალზე არ გადაიდეს. ესაუბრეთ თუ არა გარემოს ეროვნულ სააგენტოს და როგორია პროგნოზი, მაგალითად გაძლევენ თუ არა დამაიმედებელ პროგნოზს, თუნდაც ქართან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. ესაუბრეთ ჩვენ კოლეგებს, ვესაუბრეთ, ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვართ, ისედაც კოლეგები ვართ, მოგეხსენებათ, სატყეო სააგენტოც გარემოს და ბუნებრივ რესურსების დაცვის ერთ-ერთი სააგენტოა და სამწუხაროდ ხვალწვიმას არ ველოდებით. გასაგებია. ამინდი ისევ ცხელი ამინდი იქნება და ყველანაირად შევეცდებით, რომ ჩვენი ძალებით მოახერხოთ ხანძრის ლოკალიზება. დიდი მადლობა ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი თორნიკე გვაზავა გვერთვებოდა ქრონიკის ეთერში. წარმატებები მაშველებს, როგორც უკვე მოისმინეთ, ერთ ჰექტარზე გაცდა უკვე ხანძარი, ტერიტორია მოდებული არის ცეცხლი ერთ ჰექტარზე მეტ ტერიტორიაზე და ახლა უკვე მაშველები ვერტფრენის გარეშე საკუთარი ძალები ცდილობენ, რომ კიდევ უფრო მასშტაბური არ გახდეს ცეცხლი. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რა ხდება ბორჯომის ხეობაში. ეს არის ტყის მასივი სოფელი დაბის მიმდებარედ. ახლა მაშველები უკვე ცდილობენ ადგილზე, რომ შექმნა სპეციალური ხელოვნური ბარიერები, რათა ცეცხლი უფრო მეტად არ გავრცელდეს. მე აქვე გეტყვით, რომ არაერთხელ აღინიშნა დასახლებულ პუნქტებამდე ცეცხლის გავრცელების საშიშროება. ამ ეტაპზე არ არსებობს, ამას ამბობენ სპეციალისტები, რადგან ქარი საწინააღმდეგო მიმართულებით უბერავს. ასევე, როგორც ადგილობრივმა განაცხადა, არსებობს ბუნებრივი ბარიერი და მოსახლეობამდე ცეცხლი ვერანაირი გზით ვერ მიაღწევს. ქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ ახლა რა ხდება წაღვერის ტყის მასივში. ჩვენ ამ კადრებს დავტოვებთ, რა თქმა უნდა, და მთელი გამოშვების განმავლობაში შეგეძლებათ თვალყური ადევნოთ ამ კადრებს.